დააკვირდი პერსონაჟებს და დახატე ის ეპიზოდი, როდესაც მძარცველი უთვალთვალებს ძუნწს. თითოეულ პერსონაჟთან სიტყვების ღრუბელში ჩაწერე, რა ფიქრობს ეს გმირი. დავალების შესრულებისას დააკვირდი. აღწერე პერსონაჟები. დააკვირდი პერსონაჟების მოქმედებებს. დაახასიათე თითოეული პერსონაჟი. გამოიყენე პროგრამა Scratch-ი, შექმენი ანიმაცია, რომელიც ასახავს მძარცველისა და ძუნწის ეპიზოდს იგავარაკიდან. დავალების შესასრულებლად დაგჭირდებათ შემდეგი ინსტრუქციები. პროგრამა Scratch-ში შესაბამისი გარემოს პოვნა, შესაბამისი გმირების ობიექტების პოვნა, პროგრამული კოდის აწყობა და ტექსტის დადება. აღწერე შენ მიერ შექმნილი ანიმაცია. როგორ ახასიათებს ძუნწს მისი სიტყვები? როგორ ახასიათებს მძარცველს მისი სიტყვები? შენი აზრით, რას გვასწავლის სულხან საბას ეს იგავარაკი? შეაფასე საკუთარი ნამუშევარი. შენი აზრით, რამდენად კარგად გაართვი თავი დასახულ ამოცანას? რას გააკეთებდი სხვაგვარად ამ დავალებაზე, ახლა რომ იწყებდე მუშაობას? მოგვიყევი იმის შესახებ, თუ როგორ შეასრული აღნიშნული დავალება. საიდან მოიწია ინფორმაცია? რატომ გადაწყვიტე, რომ სწორედ ასეთი და არა სხვაგვარი ანიმაცია შეგექმნა? ხომ არ გაგიჭირდა საკუთარი ჩანაფიქრის გადმოსაცემად პროგრამა Scratch-ის გამოყენება? გაგიადვილდება თუ არა მომავალში მსგავსი დავალების შესრულება?